ვის შევძულდებით და ნეტავ ვის ვეყვარებით ქართლის დედამ გული ყველას ფართოდ გადაუშალა გვაპატიოს ღმერთმა რამე თუ შეგვეშალა დასკა გლოვიარე ქალებივით ჩამომსხდარა ყვავები ნეტავ ვის შევძულდებით და ნეტავ ვის ვეყვარებით საქართველოს ქედები გავსებულა ქედები ეჟა, მე მინდა ჩვენი საქართველოს სადღეგრძელო დავლიო. გაიხარე. მე მინდა იმ ჩვენი საქართველოს სადღეგრძელო დავლიო, რომელიც საქართველოს ძალიან დაიჭმუჭნა, ძალიან დაპატარავდა. ყვავყორნებმა ძალიან დაგლიჯეს, დაფლითეს, მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ დაფლითეს. ვერ დაფლითეს, მგონია რომ ვერ დაფლითავდნენ. ხო მამბობენ საქართველოს ფიშობლის წინყედრი ქვეყანა არისო და ამისი მჯერა მაკა მართალია საქართველოს ოდითგა ყავდა ყავს და ეყოლება დარწმუნებული ვარ მაკა ფარსადანები და შადიმანები მოღალატე ხალხი მაგრა ერთგული და გმირი ხალხი ხო ვართ არა მაკა საქართველოს ხო ვერ ვიცი და ქვია ცოცხალი გმირები ხავს ხავს აი ხა რო ართ ესე და ხო ხო წერენ მაგრამ გარში ხო დამთავრდებოდი ხო დამთავრდებოდა ყველაფერი და ეს ჩვენი ბეტონი საქართველო მინა ვიხილო გაბრწყინებული მაკა მინა მხრებ გაშლილი ფართოდ აი დიკოცი და დარუბანდამდე და უცხოელები რომ მოდიან და რომ გიშდებიან და აი წარუშელ ყალს რო სტობენ და რომ ისეთი იმის მიდია დაფია შთაბეჭდილებებით რომ კიდევ უჩნდება ცურვილი რომ ჩამოვიდნენ ზოგს აქ დასახლება თუნდა და სასწია რუსებით ხო არა ჩვენი საქართველოს გაუმარჯოს საქართველოსში მაცხოვრებელ ყველა ხალხს გაუმარჯოს. არა აქვს ჩემთვის მნიშვნელობა ის ბერძენია, რუსია, ოსია, თათარია, სომეხია. ჩვენ ხო ინტერნაციონალური ქვეყანა ვართ, ჩვენ ხო სტუმართმოყვარე ვართ, ჩვენ ხო ძალიან სტუმართმოყვარე და ჩვენ ხო ადამიანის მოყვარეები ვართ, არა? მინდა ჩვენი საქართველოს დავლოთ, ჩვენი საქართველოს დავლოთ და მინდა ყველაფერი გაჩერდება. ისეული ხალხი საქართველოში არის, მოღალატე, ვეიფარების ხალხიც არის. არია შილო, არიან და ყველაფერი მოდის, ყველაფერი მივადოთ უფალს. ქართველისა იქნება თუ ეს თვითონ უკავშირდება ძალიან დიდი ფართო თვალით. ერთი ეგვიჩი რომ უმეტესობა მაქვს საქართველოში ნობა. პატრიოტი ხალხია, თუმართმოყარე ხალხია. არა გვაქვს დავიწყებული ტრადიციები, მადლობა უფალს, საბედნიეროდ და რა ვიცი, წისვლა და ყველაფერი კარგი მინდა უფალს. ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს.